ფასების სანახავად პირველ რიგში საჭიროა, რომ შევიდეთ ჩვენს ვებგვერდზე. შესვლის შემდეგ ეკრანის მარცხენა კუთხეში, ლოგოს გვერდით, უნდა გადავიდეთ კალკულატორის ლინკზე. თავდაპირველად უნდა ავირჩიოთ ავტომობილის სახეობა. შეგიძლიათ აირჩიოთ ერთი, რამდენიმე ან ყველა ერთად. შეგიძლიათ შეამოწმოთ ყველა კატეგორიის აღწერა, რათა დარწმუნდეთ, რომ სწორ სახეობას ირჩევთ. ამის შემდეგ მიუთითეთ მარშრუტი, აირჩიეთ კონკრეტული აუქციონი, ლოკაცია, საწყისი და საბოლოო გამშვები და მიმღები პორტები. ზოგიერთ აუქციონს აქვს დამატებითი აღწერა. ის აუცილებლად უნდა შეამოწმოთ, რათა თავი აარიდოთ გაუთვალისწინებელ ხარჯს. ამის შემდეგ აირჩიეთ საბუთის იგივე title, ის სტატუსი. ამ შემთხვევაშიც უნდა დააკვირდეთ ამერიკის გამსვრელ პორტს, რადგან საბუთების ფასები განსხვავებულია შტატების მიხედვით. ასევე შეგიძლიათ შეამოწმოთ აუქციონის სავარაუდო საკომისიო, კონკრეტული ბიდის და ასევე აუქციონზე გამოსვლის გარეშე ყიდვის, იგივე buy now-ს მიხედვით. ამის შემდეგ შეგიძლიათ დაკლიკოთ აქ, რათა გაიგოთ მოთხოვნილი სერვისების ზუსტი ფასი, რომელშიც უმეტეს შემთხვევაში შედის მიმღები პორტის მომსახურების საკომისიო. საჭიროების შემთხვევაში შეგიძლიათ დაამატოთ დაზღვევაც და აქვე მარტივად შეამოწმოთ მისი ღირებულება. გმადლობთ, რომ აირჩიეთ V და S Brothers-ი. ჩვენ ვაფასებთ თქვენთან თანამშრომლობას.